წრე. ვისაც გინდათ ხატვის შესწავლა, მობრძანდით პეტრე იბერის 30 ნომერში. შევასწავლით საღებავის ჭამას. ხელების ხატვას, ეს ახალი ხელოვნებაა. ალე მაგალითად ნახეთ რა ლამაზად შეიღება ხელები, ვაიმე, უი შეგენაძველე მაგ ძღვირპიჟი. კოსტა, შენ მაჩვენე რა დახატე, კოსტა? კოსტა, რა დახატე? რა არის ეგ, კოსტა? ბალახი დახატე? არა. აბა? რაღაცას ვახატე. სხვა რაღაცა? და ანუ შეგიძლიათ ჯღაპნოთო. თეოდორა, შენ რა დახატე? მე ფისო დავხატე და ფურცელი უჭირავს, სადაც ჭამაი ახატე და გარშემო ყვავილები და ღულები აქვს. მაგარია. შენ სუფთად დაგიხატია, მაგრამ ხელები ვინ დაგახატა? ხელებზე ვინ დაგახატა, ეს რა არის? თვითონ დამესულ. თავისით დაიხატა? ეგ.